გაოფენა მოსავლეების სემესტრი თავდება და თავისი თუმაწყეს გამოფენა. ეს არის საწელზე ჯორჯერ ვაკეთებთ გამოფენას პირველ სემესტრში და მეორე სემესტრში. ჩეულებრივი გამოფენა სასწავლო პროცესის შეჯამება, ასე ვთქვით. თეონა დვალიძე ძალიან იციერი ბავშვია, რომელიც რო არის ვაუარებელი დიდი, ბევრი ნამუშევრები, ფერწერული, არის გრაფიკული ნამუშევრები და აქვს დიდი მომავალი. დანარჩენი დროის ისაი, რომ უფრო დახვეწავს, უფრო ჩამოყალიბდება და დანარჩენი მომავალი ვაჩვენებს. და მადლობთ, რომ მომწანდით და ვიღებთ ჩვენს გამოფენას. ამიტომ ყველას მოუწოდებ, რომ არა მარტო ჩვენი, არამედ სხვა ყველა მოქალაქის უფლება ის, რომ მოვიდეს და ნახოს სამხატო სკოლის ნამუშევრები, რადგანაც ეს მნიშვნელოვანია სამხატო კულტურის განვითარებისთვის. სამი წელია ჩემი ქალიშვილი რომ დადის გალერეაში. ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან ნაყოფიერი მუშაობა არის ყოველ წელიწად. პედაგოგი არის დათო მჭედლიძე და რა ვიცი, ძალიან, ესე იგი, ეხა დაიწყეს წელს პორტრეტის ხატვა. ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან ნაყოფიერია ეს ყველაფერი და თვითონ ჩემშვისაც სიამოვნებს, ამაშია საქმე. ყოველთვის კმაყოფილი და ბედნიერი მოდის გალერეიდან და ხშირად ვთქვამს, რომ აი რომ შემეძლოს თემი დღე და ღამე დავჯდებოდი და ვხატავდი. ისეთი კარგი სიტუაცია, კარგი ატმოსფეროა, პირობებია ძალიან კარგი შექმნილი და რაც თავარია პედაგოგები არიან ძალიან აი პროფესიონალები, რასაც ქვია. და იციან და ყოველფერს ზუსტად ასწავლიან. და მე პირადად კმაყოფილი ვარ ძალიან ამ სამწლიანი მუშაობის. სამი წელია რაც დავდივარ სამხატრო გალერეაში, ძალიან მიყვარს ხატვა და თითქმის ხატვის ყველა საიდუმლო შევიცანე ამ სამი წლის განმავლობაში და ვთქვით, რომ თითქმის მოახერხო ძალიან ხშირად ვია, რომ როგორც ჩვენმა დირექტორმა თქვა, ძალიან საკარგათ აუღე ალღო უცებ და მომავალში ვფიქრობ, რომ მეორე პროფესია თავში ხატვა.